İsrail'li სამხედროები აცხადებენ, რომ მათ ნასერის საავადმყოფოს ავტოსადგომზე აღმოაჩინეს ერთ-ერთი ავტომობილი, რომელიც 7 ოქტომბერს ისრაელზე თავდასხმის დროს ერთ-ერთი კიბუციდან იყო გადაცებული. მნიშვნელოვნად დაზიანებულ სამედიცინო ცენტრში კი გრძელდება სამხედრო ოპერაციები. Armiyam gavurcela video kadrebi romlepşit İsrail'i smutkicebit savadım kopo sapti akşi napovnim dzevle bistuiz gankotunili medikamente bit savse gauxnelik utebi çans. Ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ისრაელის არმიის რეიდების გამო ხან იუნიში მდებარე ნასერის საავადმყოფო აღარ ფუნქციონირებს. ღაზის სექტორში სიდიდით მეორე საავადმყოფოს ჯერ კიდევ აფარებენ თავს ომში დაშავებული პაციენტები, თუმცა შენობას არ მიეწოდება ელექტროენერგია. საავადმყოფოში არც საკმარისი სამედიცინო პერსონალია. İsrail'i ki ugulebel qops moçodebebs Gazashi samkhedro shetevis shecherebastan dakavshirebit. Igi kalak Rafahshi shecherasats ki gegbavs, tu muslimta tsminda tvis Ramadanis dadgomamde qvela mzevali ar gatavisufdeba. Ramadani rogorc tsnobilia 10 marts iqeba. Hamasis mier 7 oktobris tavdasmis shemdeg, romotsats 1200 İsrail'eli emsxverpla, 240 adamiani ki mzevlad ikna aqvanili, 28985 palestineli daiqupa. 68000-ზე მეტი კი დაიჭრა.